ეხა უნდა ცადოთ და როდესაც პერსონა შეეხებიან და დემეიჯი შემოვა, უკან უნდა გადმოვარდეს. ეხა გვჭირდება ამისთვის ახალი მეთოდი. ჩამოვიდეთ ამ მეთოდის დაბლა და შევქნათ void push back. ამაში დაგვჭირდება არგუმენტი, რომელიც იქნება transform pushed object. შევქნათ vector 2 push direction უდრის new vector 2 push object dot position y minus transform dot position y და dot normalize. მოკლედ ჩვენ ამ კოდით ვცდილობთ, რომ ის game object-ი, რომელიც ეხება ჩვენ enemy-ს, გადავარდეს საპირისპირო მიმართულებით y პოზიციაზე. ამის შემდეგ push direction-ი უნდა გავამრავლოთ. Push direction გამრავლებული უდრის pushback force. ფიზიკური ძალები, როგორც არის pushback-ი ან gravitacia და ასე შემდეგ, რეგულირდება rigid body-ში. დავწეროთ rigid body 2D push rd, ანუ push rigid body უდრის push object pushed object, წერდილი game object. ამით უბრალოდ ვნიშნავ, რომელ game object-ზეც ვრეაგირებთ, ამ game object-ის წერდილი get component rigid body rigid body 2D. ამით უბრალოდ მოვნიშნეთ player-ის rigid body და ამაზე უნდა მოახდინოთ მოქმედება push rb, წერდილი velocity უდრის vector 2 წერტილი 0. შემდეგ push rb წერტილი add force. აქვე დავწეროთ მიმართულება push direction და ამასთან დაგვჭირდება რა ტიპის ძალა უნდა მოუმატოთ ჩვენი player-ის rigid body-ს, რომელიც იქნება force mode force mode 2D და impulse. ცოტა კომპლექსური კოდია, დროთა განმავლობაში გაიგებს თეორია რას ნიშნავს. მოკლედ, ჩვენი მეთოდი იღებს იმ game object-ის transform პოზიციას, რომელზეც მოქმედებთ, ეს არის player-ი. შემდეგ ვიყენებთ ამ player-ის პოზიციას, რომ დავადგინოთ რომელი მიმართულებით უნდა გადავაგდოთ. ამ შემთხვევაში ვერტიკალურად. შემდეგ ამას ვამრავლებთ pushback force-ზე, რა ძალით უნდა გადავაგდოთ, რომელსაც დავარეგულირებთ ინსპექტორიდან. შემდეგ მოვნიშნეთ rigid body ამ player-ის, რომ შევძლოთ და ბიძგი მივცეთ, რომ ამ მიმართულებით გადავარდეს ჩვენი player-ი force mode impulse-ის გამოყენებით. ეხლა ეს არაფერს არ გააკეთებს, რადგან ცარიელი მეთოდი გვაქვს და არსად არ ვიცეხებთ, ამიტომ ჩამოვიდეთ დაბლა და როდესაც damage-ი შემოდის, თან ეს მეთოდიც გამოვიძახოთ, რომელიც არის pushback და ფრჩხილებში უნდა მიუთითოთ. რადგან transforms იღებს, ფრჩხილებში უთითებთ ჩვენი player-ის transform პოზიციას და ეს განისაზღვრება other-ით, ანუ other-ი არის game object-ი, რომელიც ეხება ჩვენ მოწინააღმდეგეს. დავწერთ other ერთილი transform და მისი transform პოზიცია, რომ აქ შევძლოთ ამის გამოყენება. ახლა ვცადოთ ეს თუ იმუშავებს. არ მუშაობს, რადგან 0 არის ჩვენი pushback force-ი. ინსპექტორიდან დავარეგულიროთ ეგ, player მოდიშნოთ, ან enemy ჩამოვიდეთ და აქ წერია pushback force, დავწეროთ 5 მაგალითად, შეიძლება ბევრია. და ნახოთ, ეხლა რომ შეეხება, გადააგდო, ყველაფერი მუშაობს. ეხლა შეგვიძლია damage-ის ხმა ავიღოთ, ძალას ცოტა გავზდი, 5-ის მაგიერ იქნება.
მონიშნოთ n-ები ოქტოპუსი ჩამოვიდეთ, 5-ის მაგივრად აქ ჩავწერ 10. შორს რო აგდოს. Da როდესაც player damage იღებს ამ კოდით, აქ ასევე გამოვიძახოთ ხმაც, რომელიც იქნება damage-ი. Ამიტომ დაგჭირდება პირველ რიგში audio clip-ი აქ. Serialized fill-ი. Audio clip. Damage SFX. Ამოგეცოთ Unity. გადავიდეთ audio sounds. Და ვიპოვეთ hero damage. ვიპოვეთ, შეგვიძლია გადავიდეთ ახლა. Enemy-ზე. ჩამოვიდეთ დაბლა damage SFX-ში. ჩავაგდოთ hero damage. Karakter kontrolerში თუ გადავალთ, აქ გვაქვს boomerang-ის SFX-ი. Fire-ის დროს ვიძახებთ boomerang-ს. შემდეგნაირად შეგვიძლია დავაკოპიროთ ეს კოდი. Და player damage-ი დაბლა აი აქ. Pushback-ის მაღლა ჩავაგდოთ აქ. Boomerang-ი SFX-ის მაგერ ჩავწეროთ damage SFX. და transfer.position X-ის მაგერ ჩავწეროთ other. წინასწარ დავწეროთ other წერტილი transfer.position x. რადგან ჩვენ ვლაპარაკობთ თვითონ player-ზე. რაც იმის მაგია, რომ ხმა ჩართოს ჩვენი მოწინააღმდეგის ადგილმდებარეობაზე, ხმას ჩართავს player-ის ადგილმდებარეობაზე. ამოგეცოთ და ჩავწეროთ ნახოთ თუ იმუშავებს. ევადან. ჩაოლებრო მუშაობს. როგორც ხედავთ, player-ს ჩაოლებრო აკლდება სიცოცხლე და თან ვარდება, როდესაც damage-ი აკლდება. დროთა განმავლობაში შეგვიძლია ცოტათი შევცვალოთ ეს ყველაფერი, მაგრამ დღეისთვის სულ ეს არის. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.